სკილ პროექტის ფარგლებში საქართველოს ფერმერთა ასოციაცია მეცხოველეობის ინდუსტრიაში საბაზრო ფასების შეგროვებას, მონაცემთა ანალიზს და მათ საჯაროდ გამოქვეყნებას უზრუნველყოფს. ინფორმაციის შეგროვება ხდება საქართველოს მასშტაბით, შემგროვებელი ოფიცრებისა და სატელეფონო ცენტრის ოპერატორების დახმარებით. შედეგად კი ნებისმიერი დაინტერესებული მხარე იღებს წვდომას დეტალურ და სანდო სტატისტიკასთან. მეცხოველეობის სექტორში არსებული მდგომარეობისა და ტენდენციების შესახებ ყოველთვე განახლებული ინფორმაციის სანახავად ეწვიეთ ფერმერთა ასოციაციის ოფიციალურ ვებგვერდს ან გაეცანით ჟურნალს „აგრარული საქართველო“.